წარმატებული ადამიანები არ არიან უფრო კარგი ადამიანები, ვიდრე წარუმატებელი ადამიანები. უბრალოდ არსებობს კონკრეტული ჩვევები და ჩვევების ერთობლიობა, რომელსაც წარმატებული ადამიანები აკეთებენ უფრო კარგად და სწორად. და ამას მოაქვს წარმატება. ანუ კონკრეტული ჩვევების ერთობლიობაა წარმატება და არა ადამიანის მახასიათებელი, რომლითაც იგი ან წარმატებული ხდება, ან არა. ეს ჩვევები არის გამომუშავებადი და ხშირად ადამიანებმა არ იციან ხოლმე საიდან უნდა დაიწყონ და ამაზე მექნება დღეს საუბარი. ბრაიან ტრეისის მიხედვით, ანუ ეს არ არის ჩემი იდეები, ან ბრაიან ტრეისის მიხედვით ვაკეთებ ამ ვიდეოს, შესაბამისად ძირითად კონკრეტულ ძირითად საფეხურებზე გეტყვით, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ დავიწყოთ იმ ჩვევების გამომუშავება, რაც არის აუცილებელი წარმატებისთვის. პირველი არის 3D-ს პრინციპი. 3D-ს პრინციპი არის decision, discipline and determination. ანუ ინგლისურად ესე ჟღერს, ქართულად არის: პირველი გადაწყვეტილება, მეორე არის დისციპლინა და მესამე დეტერმინაცია, ანუ განსაზღვრულობა. გადაწყვეტილებაში რა იგულისხმება? იგულისხმება ის, რომ მიიღებ კონკრეტულ გადაწყვეტილებას, რომ აი მე ამას გავაკეთებ, ან მე მაგალითად ვისწავლი ახალ უცხო ენას, ან მე დავეუფლები რაღაც ცოდნას, ან მე გავყიდი მაგალითად ბოსნეულ, შემოვიტან ბოსნეულ სხვა ქალაქიდან და გავყიდი. ანუ კონკრეტული რაღაცის განვითარების გადაწყვეტილებას რომ მიიღებ, არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება იყოს ცოდნასთან დაკავშირებით, შეიძლება იყოს ცხოვრებისეული რაღაცა, შეიძლება იყოს ბიზნეს გადაწყვეტილება. ანუ გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ან უბრალოდ ვთქვათ, წავალ ემიგრაციაში. ხო, ანუ ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ყველაზე მთავარი, აი ყველაზე დიდი პრობლემა არის ხოლმე გადაწყვეტილებამდე მისვლა. გადაწყვეტილებას რომ მიიღებ, აი საქმის 30%-ია დაახლოებით, მერე არის დისციპლინა. ანუ გადაწყვეტილება როცა მიღებული გაქვს, უკვე თვით დისციპლინა გჭირდება იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება აღასრულო. და დისციპლინის ამბავია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს კარგი გეგმა, მაგრამ ამ გეგმას ვერ ასრულებს, იმიტომ რომ არ ყოფნის თვით დისციპლინა. ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ აღსრულების პრობლემა. იგივე კომპანიებშიც არის ხოლმე, დაწერილი აქვთ, იციან რა უნდა გააკეთონ, კაი გეგმები აქვთ, კაი სურვილები აქვთ, მაგრამ ვერ ასრულებენ, იმიტომ რომ აღსრულება ასოცირებულია თვით დისციპლინასთან, არა მარტო თვით, არამედ სხვების დისციპლინასთან, თუ სხვა ადამიანებიც გაბარია. თუ მხოლოდ საკუთარი თავი, მაშინ თვით დისციპლინა საკმარისია. და დეტერმინაცია არის წინასწარ განსაზღვრულობა, რომ მე ამას გავაკეთებ. ამ შემთხვევაში, როცა ახალ ჩვევაზეა საუბარი, ან ახალ რაღაცა ახალი როცა გვინდა, იმაზეა საუბარი, რომ მე გავაკეთებ ამას იქამდე, სანამ ეს ჩემი ჩვევა არ გახდება. არ აქვს მნიშვნელობა, კიდე ერთხელ ვამბობ, რა იქნება. ნებისმიერ რაღაცა შეიძლება იყოს, ეს იქნება გაყიდვები, ეს იქნება ახალი უნარის სწავლა, ეს იქნება სადმე სხვაგან წასვლა, თუ არ აქვს მნიშვნელობა. დეტერმინაცია არის მოკლედ საქმის ბოლომდე მიყვანა. ეგა. ანუ 3D-ს პრინციპი რა არის? პირველი არის გადაწყვეტილება, მეორე არის დისციპლინა და მესამე არის დეტერმინიზმი, ანუ განსაზღვრულობა, რომ მე ამას ბოლომდე მივიყვან, მე ამას გავაკეთებ. მეორე, რასაც გვეუბნება ბრაიან ტრეისი, არის ვიზუალიზაცია მოახდინეთო იმისი, რასაც გინდა რომ მიაღწიო. ვიზუალიზაციას და აი ნეიროლინგვისტური ფსიქოლოგია ძალიან ბევრი აქვს საერთო. ანუ წინასწარ უნდა წარმოიდგინო რა გინდა და მაგალითად მე მინდა რომ ვიყო ძალიან წარმატებული, ვთქვათ, მქონდეს ძალიან დიდი სახლი. აი ამ სახლში რა იქნება, როგორ იქნება, რა მანქანა მინდა მყავდეს, მაგრამ ან კომპანია მინდა მქონდეს, ხო? წარმოვიდგენ ამ კომპანია, ეს როგორ იქნება, ეს კომპანია რას გააკეთებს, როგორ იმუშავებს, როგორი პრინციპით იქნება. ანუ აი ამ ყველაფრის ვიზუალიზაცია მოახდინეთო ამას ამბავს. აი ეს ვიზუალიზაცია დაგეხმარება იმაში, რომ გახდეს რეალისტური და რეალური ის, რაც გინდა.
იმიტომ რომ რაც მეტად წარმოსადგენია შენი თავისთვისვე მეტად დასაშვებია ის რომ შეიძლება მოხდეს და განხორციელდეს რეალურად. შესაბამისად თუ რაღაცას წარმოიდგენ მეტი შანსია რომ რეალობაში ის მოხდეს. ანუ მენტალური სურათი შექმენითო იმისი რაც გინდათ. ეს შეიძლება არ ეხებოდეს არც სიმდიდრეს, არც კომპანიას, ეს შეიძლება იყოს შენ თავი უბრალოდ, შენ თავი როგორი გინდა. მაგალითად მე მინდა რომ ძალიან ნავარჯიშები ვიყო. ხო წარმოიდგინე შენ თავი უკვე ნავარჯიშების სხეულით როგორი იქნება, რა მაგარი იქნება და ანუ ეს არის საქმის ნახევარი. მოგცემს მოტივაციას უფრო მეტად აკეთო, უფრო კარგად აკეთო და უფრო განსაზღვრულად აკეთო ის რაც გინდა. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი არის clarity, ანუ clarity არის როცა ხედავ ძალიან კეთრად რაღაცას, როცა განსაზღვრული გაქვს რაღაცა, ანუ რაშია საქმე. როდესაც რაღაცა გვინდა, ძალიან ბევრი ელემენტია, რომელსაც ხედავთ, რაც გასაკეთებელია, მაგრამ აი აქედან კონკრეტულად კონკრეტული მოქმედებებია, რომელიც გზა არის იმისკენ, რის მიღწევაც გვინდა. და აი ნათლად რომ გამოკვეთავ რაღაც მოქმედებებს, რომ აი მე ეს უნდა გავაკეთო, მე ეს უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ აი აქამდე მივიდე. აი ამას ეძახენ clarity-ს. ანუ ნათლად როცა გაქვს წარმოჩენილი კონკრეტულად რა უნდა გააკეთო. იმიტომ რომ როგორც სტივენ კოვის აქვს ნათქვამი, შენ შეიძლება იარო წარმატების კიბეზე, მაგრამ აუცილებლად წინასწარ შეხედე ეს კიბე არის თუ არა სწორ შენობაზე მიდგმული. ანუ იქ არის თუ არა სადაც გინდა რომ მიგიყვანოს. იმიტომ რომ შეიძლება ბრწყინვალე დაკეთო რაღაცეები, მაგრამ ეს რაღაცეები რასაც აკეთებ არ მიყავდე იქ სადაც გინდა რომ მიგიყვანოს. აი ამიტომ ნათლად რო წარმოაჩინო კონკრეტული საფეხურები რისი გაკეთებაც მიგიყვანს იქამდე რაც გინდა. ამისთვისაა ეს მნიშვნელოვანი. და ასევე ბრაიან ტრეისი გვეუბნება რომ იფიქრეთ ფურცელზეო. ანუ რას ნიშნავს? დაწერე რისი გაკეთებაც გინდა, დაწერე. ძალიან კარგი საშუალებაა ახლა. ახალი წელია მეტნაკლებად, ყოველ შემთხვევაში ჯერ კიდე ისევ იანვარია, წელი დაიწყო. არა აქვს მნიშვნელობა შეიძლება წელი მთავრდებოდეს, შენი მენტალური წელი დაიწყოს მთავარია ახლა. და დაწერე ის რისი გაკეთებაც გინდა, 10 რაღაცა მაგალითად რისი მიღწევაც გინდა და ეს იქნება ხელშესახები. ეს არ იქნება აბსტრაქტული. როცა ხელშესახები ხდება რაღაცა, უფრო ადვილია მისი მიღწევა, ამიტომ მნიშვნელოვანი. და აი ამ 10 რაღაციდან გამომდინარე აკეთე ყოველ დღე თითო, თუნდაც მცირე აგური დადე იმისთვის, რაც გინდა რომ გააკეთო. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეხლა დაანებო თავი, მაგალითად მუშაობ და ოჯახს არჩენ ხო, და შენი 10 რაღაცა შეიძლება საერთოდ არ შეესაბამება მაგას. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეხლა უცებ დაანებო სამსახურს თავი და იმ 10 რაღაცის კეთება დაიწყო, რომლის მიღწევასაც შეიძლება 10 წელი ჭირდება, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ისიც გააკეთო, რაც აუცილებელია, მაგრამ თითო აგური მაინც დადო დღეში ამ 10 მნიშვნელოვანი რაღაცისთვის, რასაც გინდა რომ მიაღწიო. თუმცა ჩვენ რასაც ბრაიან ტრეისი გვეუბნება მაგალითად, არის რომ აი ამათ რაღაცას ერთ წელიწადში უნდა მიაღწიო. შესაბამისად ეს არ არის ძალიან აბსტრაქტული და ძალიან შორეული, ამიტომ ისიც შესაძლებელია ზოგ შემთხვევაში რომ დაანებო სამსახურს თავი და დაიწყო, თუ კი ამ 10 გეგმაში შედის ისიც მაგალითად რომ ფინანსური წარმატება მოგიტანოს რაღაცამ, შეიძლება ეგეც შეიძლება, უბრალოდ რა თქმა უნდა კაი გათვლა ჭირდება და მან შეცდომამდე ერთი ნაბიჯია ხოლმე. შესაბამისად თუ რაღაცაში დარწმუნებული ხარ, ან შინაგანად იცი რომ ეს ესეა, მაშინ შეიძლება გარიშკო რაღაცები. მაგრამ ეს არ ნიშნავს რა თქმა უნდა უპასუხისგებლობას, ამის თქმა მინდა. ხო, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თუ რაღაცას აკეთებ კარგად, ხო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს რაღაცა მიგიყვანს იქამდე შენ რაც გინდა. მაგალითად შეიძლება სახს ალაგებ ძალიან კარგად, ხო, მაგრამ შენ გინდა რომ გახდე კაი მენეჯერი. შენ სახლი თუ გინდა დღეში 100 ჯერ დაალაგებ ბრწყინვალედ, ამით კაი მენეჯერი ვერ გახდები.
ანუ იმ რაღაცის გაკეთება კარგად, რასაც არ მიყავ ხარ წარმატებამდე, ხშირად არის ხოლმე ხაფანგივით, ანუ გითრევს იქ და აკეთებ იმ რაღაცას კიდე და კიდე და კიდე და კიდე, გონია რომ სადღაც მიყავ ხარ და სინამდვილეში შეიძლება იყოს წვეზე სიარული. შესაბამისად მნიშვნელობა უნდა მიანიჭოთ იმას რეალურად რას აკეთებ და დედლაინებს აქვს მნიშვნელობა, განსაზღვრე კონკრეტული დრო. როცა დააპირებ რომ რაღაცა გააკეთო, განსაზღვრე კონკრეტული დრო, იმიტომ რომ უნდა იყოს გაზომვადი ეს და დროში გაზომვადი უნდა იყოს. უნდა იცოდე როდის დაიწყება, როდის დამთავრდება ეს რაღაცა, იმიტომ რომ შეიძლება მთელი ცხოვრება გაგრძელდეს. მაგალითად ენის სწავლა არის ხოლმე, რომ აი მინდა ამბობენ, მაგრამ როდის დავიწყებ და როდის დავამთავრებ, ამას არ ვამბობ. და შეიძლება მთელი ცხოვრება მინდოდეს, რომ ეს ენა ვისწავლო. შესაბამისად არაფერი განსაკუთრებული არ მოხდება. და პრიორიტეტების დასახვა ძალიან მნიშვნელოვანია. არის რაღაცები, რაც წინ უნდა დააყენო, არის რაღაცები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არის რაღაცები, რისი გაკეთება საერთოდ არ არის საჭირო და შეიძლება საერთოდ არ გააკეთო და პრიორიტეტებში არ იყოს. ასე რომ, და ასევე ბრაიან ტრეისი ამბობს, რომ დახატეთო ფურცელზე მაგალითად წვეებად და ისრებით და ოთხკუთხედებით, ანუ რა საიდან გამომდინარეობს, ვთქვათ მაგ გეგმა ხო, და აი ამ გეგმის შესრულება რა ჭირდება, რა საფეხურები ჭირდება, ეს დახატეთ ფურცელზე და უფრო ხელშესახები იქნებაო. ეს უფრო მე მგონია ადამიანის ასარჩევი, როგორ ურჩევნია, ზოგისთვის არ არის ხა ეს ნახატები მისაღები, ეს არ მგონია პრობლემა, უბრალოდ ვისთვისაც მისაღებია, მშვენიერია მათთვის. და ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკა. ანუ პრაქტიკას მივყავართ სრულყოფილებამდე და პრაქტიკას მივყავართ მუდმივ გაუმჯობესებამდე. ხო, აი ორი მაგალითი იყო, თვითონ ბრაიან ტრეისის აქ მოყვანილი, რომ მუსიკოსი, ანუ როგორ გახდიო კარნეგი ჰოლში, რომ მღერი ხარო თუ უკრაო, და პრაქტიკითო ის პასუხობს რა, ანუ სხვა გზა არ არსებობს, ანუ არ არის შორტკატები, არ არის მოკლე გზები, რომ ანუ უცებ ვიღაცებს უმართლებს რა თქმა უნდა და მილიონერების ან მილიარდელების შვილებად იბადებიან, მაგრამ აი ვისაც ესე არ უმართლებს, ის გადის რთულ გზას და იმის ილუზია, რომ რაღაცა მოხდება და თავზე დაგეცემა წარმატება ხდება, მაგრამ ძალიან იშვიათია და მაგის იმედად ყოფნა არასწორია. ანუ ამ შორტკატებზე არ უნდა იოცნებო, არამედ უნდა იცოდე, რომ დიდი გზა გაქვს, მუდმივად შენ თავზე უნდა ივარჯიშო, იმუშაო და აი ეს გზა არის და სხვა გზა არ არსებობს. ანუ შორტკატები არ არის ცხოვრებაში, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ყოველდღიურობა მცირე რაღაცა მაინც გააკეთე ყოველ დღე, სულ ცოტათი მაინც ეცადე, რომ წინ ერთი ნაბიჯი მაინც გადადგა ყოველ დღე, ეს ყოველდღიურობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველდღიურობას ჯამში მოაქვს დიდი შედეგი და ჯამში მოაქვს არსებითი შედეგი. ეს იყო დღეს, რისი თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო და ლაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.